დაიკარგება თუ არა უნიკალური ნაკრძალი ქობულეთში ან მიედგება თუ არა ზიანი ესპანის ჭაობს მას შემდეგ რაც საქართველოს სოფლის მეურნეობის სამინისტრო წლების წინ წყობრიდან გამოსული არხის რეაბილიტაციას დაიწყებს. მხარეებს განსხვავებული პოზიციები აქვთ. სახელმწიფო უწყება ირწმუნება რომ სადრენაჟე სისტემის რეაბილიტაცია რომელმაც დაცული ტერიტორიის ირგვლივ არსებულ სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწებზე ჭაობი უნდა დააშროს დაცული ტერიტორიების სააგენტოსთან შეთანხმებულია თუმცა ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის ფიტოპათოლოგიისა და ბიომრავალფეროვნების ინსტიტუტის კოლხეთის ტორფნარების კონსერვაციის განყოფილების უფროსი იზო მაჭუტაძე ამბობს, რომ შეიცვლება კლიმატური პირობები მოიმატებს ნალექი და ხელოვნური სადრენაჟო სისტემა კიდევ უფრო შეუწყობს ხელს ტერიტორიის დაჭაობებას. ბიოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი აცხადებს, რომ დაცულ ტერიტორიაზე ზიანის მიყენების რისკები შესწავლილი არ არის, თუმცა ცხადია, რომ ხელოვნურმა სადრენაჟო სისტემამ შედეგი ვერც საბჭოთა კავშირის დროს გამოიღო. ვრცლად თემის ირგვლივ დღის მთავარ გამოშვებაში ვისაუბრებთ. მიხედვით იმისა, რომ ძველი არხების რეაბილიტაცია უნდა მოხდეს, როგორც თვითონ პროექტის დევს, ესეც აუცილებელი იყო. მაინც აუცილებელი იყო და მაინც საჭირო იყო გარემოზე ზემოქმედების შეფასება, მეცნიერული კვლევების გათვალისწინება. მასში ნახშირბადის ძალიან დიდი რაოდენობა აკუმულირებული. ეს აუცილებლად იმოქმედებს კლიმატზე. კოლხეთის უნიკალურ კლიმატზე თანაც შარშან ტორფი და ტორფნარები არაროგორც საწვავი, არაროგორც რაღაც სასუქი ისე შევიდა კლიმატის ცვლილების ჩარჩო კონვენციაში.